ქალაქ ოზურგეთის ტერიტორიაზე არსებული სკვერების რაოდენობა და მათი მდგომარეობა. ეს გახლდათ გურიის სამოქალაქო ცენტრის მიერ მომზადებული ანგარიში, რომელიც საზოგადოებას წარუდგინეს. ანგარიშის დროს დეტალურად შეეხნენ ქალაქში მწვანე ტერიტორიების ფართობსა და კლასიფიკაციას, გამწვანების ხარისხს, იქვე არსებულ ინფრასტრუქტურას და სამართლებრივ სტატუსს. კვლევისას აღმოჩნდა, რომ ოზურგეთი საკმარისად არ არის გამწვანებული და რეკრეაციული ზონების სიმცირეს განიცდის. ასევე უნდა ითქვას ისიც, რომ აღნიშნულ კვლევამდე არ არსებობდა სკვერებისა თუ პარკების სრული აღწერა. ბევრი რამის გაკეთება საჭირო იმისთვის, რომ ნამდვილად ვიყოთ მწვანე ქალაქი. საკმაოდ დაბალია მაჩვენებელი ოფიციალური მონაცემებით ერთი ადამიანისთვის განსაზღვრული გამწვანებული ტერიტორიის მაჩვენებლით. საკმაოდ ცუდად გამოიყურება პარკები და სკვერები და სამოქალაქო ბიუჯეტმაც აჩვენა, რამდენად მაღალია ადამიანების მოთხოვნა პარკების და სკვერების მიმართ. ჩვენ ფაქტობრივად ვეცადეთ და ფაქტობრივად მთელი ქალაქის მონაცემები გვაქვს შეკრებილი ჩვენს კვლევის ანგარიში და სრულადაა მოცემული ქალაქში არსებული პარკების და სკვერების ნუსხაც, მდგომარეობის აღწერაც და ეს უჩვენებს, რომ საკმაოდ მძიმეა მათი ახლანდელი მდგომარეობა და ვფიქრობ, რომ შესაძლებელია რაღაცების გაკეთება. ჩვენ გეგმავთ ადვოკატირების კამპანიებს, ახლა ამ დროისთვის გვაქვს შეტანილი ექადიის ტყეპარკის შესახებ პეტიცია და გვინდა, რომ ექადიის ტყეპარკში მოეწყოს პარკი და ამ პარკის მოწყობა გამოცხადდეს კონკურსის წესით და არა პირდაპირ თქვათ ტენდერის სახით. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები სამოქალაქო ცენტრის მიერ გაწეულ მუშაობას მნიშვნელოვნად მიიჩნევენ და მზად არიან ის რეკომენდაციები და რჩევები გაითვალისწინონ, რაც კვლევისას დაიდო. ჩვენთვის ძალიან საინტერესო იყო, როგორც საკრებულოს წევრისთვის, როგორც მოქალაქესთვის. წარმოადგენილია საკმაოდ საინტერესო მასალა, კარგი ანალიზია გაკეთებული და წარმოადგენილია ასევე რეკომენდაციები ადგილობრივი თვითმმართველობისთვის, ეს როგორც საკრებულოს, ასევე მერიის ნაწილში. ვფიქრობ, საინტერესო რეკომენდაციებია და როგორც შევთანხმდით ამ შეხვედრაზე, საკრებულო, ასე ვთქვათ, იმ ნაწილში, რომელიც ჩვენ შეგვეხება, აქტიურად მიიღეს მონაწილეობა სამუშაოებში და მომავალში ჩვენ სამუშაოებს დავგეგმავთ ამ ანგარიშის გათვალისწინებით. ასევე მოქალაქეების ინტერესების გათვალისწინებით, რაც მთავარი მოტივი ამ ანგარიშს წარმოადგენილი, და ვფიქრობ, რომ მივიღებთ უფრო უკეთეს, კეთილმოწყობილ და ასე ვთქვათ, მრავალფეროვან მწვანე სივრცეებს. ჩვენ საერთოდ მწვანე ქალაქი ვართ, ახლა თით ბევრი ქალაქი ვერ შეგვედრება, ოღონდ აქ ლაპარაკი ემაზე, რამდენად რეგისტრირებულია, რამდენად დაცულია ეს ტერიტორია, რამდენად მოხდება მისი სხვანაირად განკარგვა. Ну, ამ თემაზე ვმუშაობთ, მაგრამ პატარა მაგალითს მოვიყვან, აი რაღაცა ამ ტერიტორიაზე მაგალითად არის პატარა მწვანე ზოლი, რომელიც სამწუხაროდ ამ წუთში რეგისტრირებული გვაქვს როგორც ტროტუარი და არ არის გამოყოფილი როგორც მწვანე ზოლი. Ну, რა თქმა უნდა, შესაბამის სამსახური მუშაობს ამაზე, რომ ამის გამიჯნა მოხდეს, გამოყოფა მოხდეს, მაგრამ ჩვენი მონაცემები, რომ ასეთი, თქვათ, ყველაზე ცუდ მდგომარეობაში ვარ გამწვანების ხვი, რეალობა სხვა და დოკუმენტაცია სხვა. აღნიშნული ანგარიში სამოქალაქო ცენტრმა ევროპის ფონდის დაფინანსებით, შვედეთის საერთაშორისო განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტოს და დანიის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს გრანტის ფარგლებში მოამზადა.